გამარჯობა დედა. კაკი მარჯოს. დიდი ხანი არ გვინახე ერთმანეთს. ხო, და ისე მუსიკამ შეგვახვედრა. ნამდვილად კი ბატონო, ასეთ ამპლუაში ერთად ნამდვილად არ ყოფილვარ. ხო, და ხოთი შენს არ ყოფილა ადვილი, შენთვის კითხვების მოფიქრება და დასმა. არ ჩვენთვის მინდა გითხრა. დავიწყოთ. დამზადხარ? მეცდები. მე მგონი ჯობია რომ ისე ბავშვებიდან დავიწყოთ, იმიტომ რომ რაღაცა ორივე ვემსახურებით ბავშვებს, ასე ვთქვათ. და ჩვენც ბავშვებიდან მოვდივართ, განსაკუთრებით შენი ბავშვობის მიღწევები ალბათ არ შეიძლება რომ არ ვთქვათ. როგორ დაიწყო შენი მოღვაწეობა მუსიკალურ სფეროს? Ну, ეხლა რაღაც ბანალური ვიქნები, მაგრამ აი ეს ყველა ბავშვის და ყველა ადამიანის ცხოვრებაში ყველაზე მთავარი საწყისი ეტაპი არის ბავშვობა, რა თქმა უნდა, მეც ძალიან პატარა ვიყავი, რომ მოვხვდი პიონერთა სასახლეში, რომელიც დღემდე ძალიან მიყვარს, სხვა ჩვენს გუშინ ვიყავი რაღაცა შეხვედრაზე, რომ შევედი, ისეთ გულის ამაჩუყებელი იყო, ჩემთვის ბავშვებთან მქონდა შეხვედრა და ვისაუბრეთ ჩემ ბავშვობაზე, ზოგადად ძალიან სასიამოვნო იყო და აი ეს მოდის ჩემ ბავშვობიდან დაიწყო ჩემ ყველაფერი, ვიყავი რაღაც აქტიური, რა თქმა უნდა, მე მოკლედ ვიტყვი, ვიყავი ძალიან მობილიზებული და ეს რაღაცნაირი როგორ ვთქვა, რაღაც მიზანდასახული ბავშვი ვიყავი, რაღაცა რასაც ხელს ვკიდებდი, თითქოს მინდოდა რომ ბოლომდე მიმეყვანა და რაღაცნაირად მიმყავდა. ვიყავი ძალიან ბედნიერი ამ თირითა რამოცემულობაში ვიყავი. ძიურის პერიოდი იყო ძალიან ფერადი, რაღაცნაირი, აი სავსე ყველანაირი, ყველანაირად მოკლედ და მოკლედ მოვედი აქამდე ის რო არ ყოფილიყო ჩემი ბავშვობა და მშობლებს ძალიან დიდი მადლობა ამისთვის რომ ძალიან მიწყობდნენ ხელს ამაში და დღემდე მიუხედავად იმისა რომ პროფესია სხვა მქონდა როგორც ჩვენ და ეს კითხვა მინდოდა დამესვა შენთვის აუცილებლად აი მოვხვდი ისე ვიქ სადაც მე ჩემს თავს ყველაზე კარგად გრძნობდი და მადლობა ყველას ამისთვის ვინც შემიწყო ამაში ხელი ხო, სხვათა შორის, არ ვიცი, შეიძლება ამბიციური განაცხადი იყოს, მაგრამ როგორ ფიქრობ, ვოკალის აკადემია შეიძლება მოისაზრებოდეს მზიურის გაგრძელებად? იცი, არ ვიცი, ახლა მზიურს ახლა ის იმ საუკუნის ისეთი მოვლენა იყო, ძალიან ძნელია მაგ თამასის გასწორება მაგასთან, მაგრამ არა, მზიურს სხვა იმას სხვა ისტორია დაწერა და ჩვენ ეტავ შევძლოთ ის და ბავშვებს გავუკეთოთ ის, რასაც ჩვენ გვიკეთებდნენ იმ პერიოდში აი ეს ადამიანები, რომლითაც დღემდე ვართ. მიუხედავად იმისა, რომ კარგად მღეროდი ბავშვობაში, ძალიან პატარა იყავი. ეს არასდროს არ ვთქვა. ძალიან პატარა და კარგად მღეროდი ნამდვილად. არაერთი ეს პროფესიათ შენ ეს არ ქონდა ეს პროფესია და არ გაქვს ეს პროფესია, მაგრამ მაინც მიუბრუნდი ამ პროფესიას და ვარ მე ამ სიტუაციაში რომ მე დამნაშავე თუ ეს შენი გზა შეიძლება გაიარა. იცი რა არის, არ მინდა რომ გეწყინოს, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ დიდი შენი წვლილი არის ამ ყველაფერში. ამ ყველაფერში და იმაში რომ მე დღეს ვარ თუ შეიძლება ჩემ თავს დავარქვა და ხმამაღლა მამაღალი ნათქვამი არ გამომივა მუსიკალური პროდიუსერი. ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩემს დეიდაშვილს. ო, კი, ნამდვილად. უკა კარტოზიას, რომელმაც ჩამრთო ამ საქმიანობაში. კი, ნამდვილად. მე ნამდვილად არ მქონდა მაგისტრული, მინდოდა სულ სხვა გაწა, სხვა პროფესიით წასვლა. კი, მაგრამ მაინც ასე თუ ისე მაინც მოვხდი წაკეთე. უკას მართლა ძალიან დიდი. მომღელად არა, მაგრამ ჩემი პროფესია არის ფინანსისტობა, თუმცა დღეს უკვე მეცინება ამაზე. კი, კი, ბუკას ნამდვილად ძალიან დიდი წვლილი აქვს საერთოდ ყველა ჩემ ცხოვრებაში და შენში ხო პირდაპირ განსაკუთრებით. კი ბატონო. კი ბატონო, შენი ჯერია. მოდი ისევ შენს ბავშვობას დავუბრუნდები და კითხავ შემდეგი ჩემი შეკითხვა ასეთი იქნება, გარდა მუსიკისა და სიმღერისა, შენ რამდენიმე ფილმშიც გაქვს მონაწილეობა მიღებული. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ღარბი, რომელიც, რა ვიცი, მე მგონი არა მარტო შენი თაობისთვის, არამედ ჩემი თაობისთვისაც, ჩვენი მოსწავლეებისთვისაც ძალიან საყვარელი ფილმი არის და ყველას უყვარს. როგორ მოხდი ამ ფილმში? მე კი ვიცი, მაგრამ მაყურებელსაც მოხდი. აი, იცი როგორ მოხდი? ისევ წავა პიონერთა სასახლესთან. შემთხვევით ამ ფილმს უკვე დამტკიცებული ფილმი იყო პრინციპში და გოგოს ეძებდნენ. ვერ პოულობდნენ და ბატონი ალიკონინოა, რომელიც ამ ფილმის რეჟისორი იყო და არა მარტო ამ ფილმის, შესანიშნავი ფილმები აქვს, საბავშვო ფილმები გადაგო 4 შარვალეთის კაბა, სუფთა დაფა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ასე ისეთი გამიმართლა. იმ პერიოდში ვერ ხვდებოდი ამ ბედნიერებას რა მოცემულობაშიც ვიყავი, მაგრამ
Ну, აღმოჩნდა რომ სახელგური ნიჭიც მქონდა ეთყობა რა თქმა უნდა. ნიჭიც უძალით მიყავდა. ხო, ნამდვილად, მაგრამ საერთოდ არ მინდოდა, მაგრამ აი ვერც წარმოვიდგენთ, თუ შეიძლება და მე კიდე ფილმში მეტა. კი არა, ფილმში სახიობობა და ასე. თუმცა ამ ფილმის მე მართლა ისეთი პოპულარული იყო ეს ფილმი ქუჩაში, მაჩერებდნენ, ცნობდნენ, აი შენ ხარ, ზოგი დამდევდა საჩუბრად, საცებრად, რომ მოკლედ მაგის ფაბულა ესეთ ფილმია, ვისაც ნანახი აქვს, ძალიან საინტერესო ფილმია და შემდგომ აი სხვა შორის მინდოდა ძალიან სახიობობა, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო არ გამოვიდა ეს ამბავი და მე ვთვლი რომ შენი სახე ძალიან კარგი მსახიობი და მიგონებ, მიგონებ რაღაცებს მიყვარხარ ძალიან, მაგრამ ზედმეტი იქნება მაგის თქმა. კაი, მოკლედ აი ეს იყო ერთ-ერთი ჩემი ეს ასე ვთქვათ რაღაცა გადახვევა თითქოს მსახიობობისკენ, მაგრამ ნუ მაგრამ ძალიან კარგი, ნამდვილად ძალიან კარგად მახსენდება ეს ყველაფერი იყო. საერთაშორისო ხა რა მაგის პასუხია და ჩემი ერთ-ერთი ლექტორი პირველად როდესაც გავიცანი ბატონი პატანაცვლიშვილი არ შეიძლება ეს ისტორია არ მოყვა. როდესაც გაიგო რომ ქეთი ჯავახიშვილის შვილი ვიყავი, პირველი კითხვა იცი რა დამისვა? შენც ქეთის ნაირ ნიჭიერი ხარ. არა, მაგარია. მადლობა პატას ამისთვის. მადლობა, მადლობა პატას, რომ ახსოვარ კიდე დიდი მოკითხვა. შენი პირველი სიმღერა თუ გახსოვს? იცი რა, ძალიან შეხოთეშორის არ ვიცი რატომ, მაგრამ ბავშვებიდან რო გითხარ ბევრი რაღაც მახსოვს, ძალიან ისე პატარ-პატარა დეტალები მახსოვს ჩემი ბავშვობინა და ძალიან კაფეოც მახსოვს ის მომენტები, ეთყობა ძალიან მიყვარდა და მომწონდა, როდესაც ჩვენს როიალთან შენ იჯექი ხოლმე და მე ამ როიალზე სვავდი და ესო მღეროდით ხოლმე რამდენიმე სიმღერა სხვადასხვა ხმებში. კი ბატონო, და ერთ-ერთი რაც მახსოვს, სულ მაინტერესებდა ისე ეს მეკითხა, რატომ ამღერებდი მაქსიმღერას, ესეც ბავშვობაში ერთ-ერთ პირველი იყო ბინდისფერია სოფელი, რომელიც იცი რაღაცნაირად დინჯი, რაღაცნაირი ბავშვი იყავი და რატომღაცა რაღაც მე წავიმღერე ეს ამბავი და რაღაცნაირად მომისმინე ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ საბავშვო სიმღერებს შედაც მღეროდი და სულ ჩართული იყო ჩვენ მაშინ ბასტი ბუბუ იყო ძალიან პოპულარული და სულ უსმენდი მაგ სიმღერებს და რატომღაც მომინდა ამ სიმღერის სიმღერა და დააკვრა უფრო სწორედ და შეიძლება მიყვარდა. ხო, დამიჯექი, ამყევი და მე გადავწყვიტე რომ ეს სიმღერა გემღერა და ერთი მოსმენი სხვა შორის სიმღერა ძალიან პატარა იყო, ტექსტსაც ჩვენ იმრად იმახსოვრებდი და რაღაცა პირველი სიმღერა მეც მახსოვს რომ ეგ იყო. იცი რა მაინტერესებს კიდე? როდესაც უკვე გაიზარდე, ასე ვთქვათ. აჰა. რატომ გადაწყვიტე რომ აღარ ყოფილიყავი ეკრანზე? იცი რთული პროფესია ძალიან. ძალიან რთული გზა. ხო, აი ძალიან რთული პროფესია, მას კიდე სხვა უნარები სჭირდება, რაც შენ კი არ ცუდი თიმით კი არ ვიზახი, უბრალოდ ასე მეგონა რომ დაიჩაგრებოდი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ძალიან მოწესრიგებული და რაღაცნაირად სინჯი ჩუმი რაღაცნაირად ბავშვი იყავდა, არ მინდოდა რომ რაღაცნაირად ნერვები, რაღაცები შეკხებოდა, ყანაერი მიდგომება. შენ თავზე გეკითხები, შენ თავზე გეკითხები. აა, ჩემ თავზე მეკითხები, რატო არავისჩი ეს პროფესია? აა, რატომ არ გააგრძელე ოჯახის შექმნის შემდეგ? აა, ოჯახის შექმნის შემდეგ, იცი რა, გადავერთე სრულიად შენზე. აი აღარ მაინტერესებდა არაფერი, არც იმღერა, არც რაღაცა მოცემულობა, საერთოდ იყავი ჩემთვის ისეთი ბედნიერება, ღმერთმა ისეთი საჩუქარი მაჩუქა შენისახით, რომ არ მინდოდა რაღაც აი ამ ყოველი წუთის, ყოველი წამის გავლა მინდოდა შენთან ერთად და ამას ნელ-ნელა, ნელ-ნელა და სხვათა შორის შენი სკოლის შეყვანის მერე დაიწყო ჩემი ისე მუსიკაში შებრუნება, იმიტომ რომ ან წამომზარდე. კი, გამომზარდე და წამოიზარდე თორემ სკოლაში შეყვანდა სკოლის დირექტორი იყო მაშინ ლალი გულისაშვილი, არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელმაც პირველმა შემომთავაზა რომ ძალიან გთხოვო რომ ანკა შემოდის სკოლ შემოყავს ჩვენ სკოლაში და დაიწყო ჩვენთან ერთად ჩვენთან მუშაობა და არც დავფიქრებულა სხვა შორის და იქიდან დაიწყო ნელ-ნელა, ნელ-ნელა ისე ვიმ ეტაპზე გადა და ჩავები მე ამ ამბავში ფერხულში, ასე ვთქვათ. ხო, როგორც გჩვევია, მე აღარ დაჭერდი. და აღარ გავჭერდი არასდროს. აღარ გავჭერდი მე. კი ბატონო. აი ვოკალის აკადემია რო არ ყოფილიყო. როგორ წაიყვანდი შენ ცხოვრებას? აა, ძალიან რთული იყო. კი ბატონო. აი დღევანდელი გადმოსახედიდან ვოკალის აკადემიამდე ჩემ ცხოვრებაში ძალიან დიდი ეტაპი, 10 წლიანი ეტაპი იყო კვინტესენსი. რომელმაც ჩემ ცხოვრებაში ძალიან დიდი გავლენა იქონია, რომელმაც და ვფიქრობ, რომ ისო ეს ამბობ ხოლმე, რომ ჩემ ცხოვრება იყოფა ორ ნაწილად, ხო, კვინტესენსამდე და მას შემდეგ, თქო და. დაიწყო მესამე ეტაპი, დიდი ხანია უკვე დაიწყო, მაგრამ ეხლა რაღაცა
ძალიან ჩართულები ვართ და ბავშვებიც არ გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ მოვდუნდეთ, იმიტომ რომ თვითონ მართლა ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ისე მუშაობენ, ისე შემოგვციცინებენ, ოღონდ რამე დავავალოთ და ოღონდ რამე გავუკეთოთ და სამმაგად და ათმაგად გვიბრუნებენ რამ ყოველფერს, ამიტომ არ გვაძლევენ იმის უფლებას, რომ ჩვენ მოვდუნდეთ და მე ვისურვებდი, რომ ორივეს მოგვცეს იმის ძალა ღმერთმა, რომ ამას ბოლომდე ძალიან ღირსეულად გავუწყვეთ. ძალიან გაგვიმართლა ალბათ იმაშიც, რომ აღსანიშნავია საერთოდ ეს თაობა, არის ძალიან ნიჭიერი, აი განსაკუთრებულად ნიჭიერი. ყველა თაობაში არის ალბათ ნიჭიერი ახალგაზრდები, მაგრამ აი ეს თაობა რაღაცა, არ ვიცი, მე მეჩვენება თუ განსაკუთრებულები არიან. ძალიან გაგვიმართლა იმაშიც, რომ ჩვენთან კიდე უფრო განსაკუთრებულები ბავშვები მოდიან. კი. ასევე არ შეიძლება არ აღვნიშნოთ რანინას ბავშვები, რანინას პროექტი ზოგადად, რომელმაც მე ვფიქრობ, რომ გარდამტეხი როლი ითამაშა ქართულ მუსიკაში. კი ბატონო. და შემიძლია ვიამოყო იმითაც, რომ რანინას ძალიან ბევრი ბავშვი ჩვენი მოსწავლეც არის. იცი რა, ეხა დავფიქრდი, რომ ძალიან მივხარე, რომ ბაჭეს არ ვუთხარი, დახმარება არ ვთხოვე ჩვენ ბაჭეს. კითხვებზე ხო, ჩვენი ბაჭკო ძალიან ხო. იესოს, რომელიც, რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ისეთი ჟურნალისტია, მაგაზე მეტი პროფესია რაღა უნდა ქონდეს, არ ვიცი, დაგვეხმარებოდა სხვა შორის. და არა მარტო ბაჭე, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოყვა. ყველა ერთმანეთზე უკეთესები არიან ნამდვილად, მაგრამ ჩვენი პირველი მოსწავლე, რომელიც პირველად მაინში რანინაში გავდა, უნდა ვთქვათ, იყო ნიკოლოზ ქაჯაია და გუგა ნადირაძე, რომელიც და გიოგოგიაშვილი. გიოგოგიაშვილი და ბარბარე მახათაძე, რომლებიც იყვნენ პირველი ვარსკვლავები ჩვენთვის და აი რომლებმაც ნახა ნამდვილად ვოკალის აკადემიას ძალიან გაუთქვეს სახელი და მე უკვე რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ აი ყველა გადმოპორტირდა ჩვენთან. დედა, აუ, მე და ჩვენს გადაცემას გვაქვს შეთვის საჩუქარი. და მაგარია. ესე იგი, კლინიკა რუცი, ფჩუქნის 200 ლარიან ვაუჩერს, სილამაზის ესთეტიკ ცენტრი არის და შეგვიძლია ნებისმიერი პროცედურა ჩავიტაროთ. ოღონდ ჰოცელი უნდა გადმოვიწეროთ, ჰოცელის აპლიკაცია უნდა გადმოვიწეროთ. აუცილებლად. აუცილებლად და ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამ დიდ საჩუქრისთვის, ძალიან დამიკარგა. შეიძლება მაჩუქებდი. მე ციგივე უნდა გაჩუქო სხვათა შორის, ნახე, იგივე ზუსტად აა შენი საჩუქარიც ზუსტად ანალოგია. მინდა გადმოგცე ჩემო. მოდი გავცვალოთ. დავცვალოთ აუცილებლად. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის ორბელიანის კარდეს. მადლობა ძალიან დიდი. და მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ჩვენი ინტერვიუსთვის. მადლობა დიდი.